მე თელს სვანეთს, დიდს, პატარას, მიწას, მთას, ბალახს, ყველაფერს ბოდიშს ვუხდი. იმ ბაბუას, იმ მამას, ჩემს ძმებს. ყველას გიხდით, მთელ მსოფლიოს გიხდით ბოდიშს, რომ მე თქვენ გასმენინეთ სამი თვის განმავლობაში სვანეთზე სიზაზიზღრეები ხალხო და სვანეთი არაფერ შუაში არ არის. ეს არის ნოდარი შერების გაკეთებული ყველაფერი. და ნოდარი შერებშიც იმ ვაჟკაცებს გიხდით ბოდიშს, ვისაც ამ საქმესთან წვრილი არ მიგიძღვით და რამე არ გაკავშირებთ და თქვენი სახელიც ასე ილახება. ამ ბინძური ადამიანების გამო სვანეთს ტალახი ესროლეს და სვანეთი გაბრაზდა. მე თქვენი ძალიან მესმის. მე მარტო ჩემი გადმოსახედიდან უყურებდი და დღეს ერთ ადამიანთან ჩხუბის მერე მივხვდი და მისი გადმოსახედით გადავხედე. ხო და მეც მეტკინა ყველა იმ ადამიანის ნათქვამი სვანეთის მიმართ. რაც ითქვა საერთოდ სვანეთზე. ამიტომ მთელი სვანეთი უნდა ავდგეთ. აქანე როცა ბატონი ტარიელი გამოაცხადებს დანაშაულს და გახსნის რასაც ვიძახი ახლა, მიხვდებით მთელი სვანეთი დაველოდოთ გამოძიებას, მე არაფერს არ ვიტყვი მანამდე. გამოაცხადებს ბატონი ტარიელი და მიხვდებით. ამიტომ აქიდანვე გიხდით ბოდიშს, გეტყვით მადლობას ყველა იმ სვანს, კიდე მიუხედავად ამისა, სვანეთი კი არა, მე დამაყენეთ როგორც ადამიანი წინ პირველი და სოლიდარობა გამომიცხადეთ, მით უმეტეს იმ გვარის წარმომადგენლების გოგოებმა, ჩხვიმიანების, თქვენ მადლობა, განსაკუთრებით მადლობა სვეტლანა ჩხვიმიანს იმისთვის, ამხელა გამბედაობისთვის, ამხელა სუფთა სინდისისთვის და შენი ვაჟკაცების ნამდვილად, რომ საქართველოს შენნაირი ქალები გაუზრდიან ვაჟკაცებს. მაგის იმედი მაქვს და დაამტკიცე კიდე. ხარ ამავე დროს უზარმაზარი ქველმოქმედი და ამავე დროს ყველა იმ დაჩაგრული ქალის უფლებების დამცველი. მე შენ მადლობას გიხდი, რომ სოლიდარობა და დახმარებაც შემომთავაზე, როგორც კანონდამცველმა, მიუხედავად იმისა, რომ შენი გვარი იყო აქ ჩარეული და შენ სოლიდარობა გამიწიე, მაგრამ მე ვარ იქით ხარი, იმიტომ რომ მე მეგონა, რომ ავთოს ცოლის გამოგზავნილი იყავი და მე შენში ეჭვი შევიტანე და არჩევანი ავთოზე დავაყენე. მე იქ შენზე მქონდა ეჭვი, რომ შემოგზავნილია ეს ქალი ჩემთან თქო, მოგზავნილი და ამ დროს აღმოჩნდა, რომ მოგზავნილი კი არა, მკვლელი იქ მყოლია ჩემი სისხლი და ხორცი, ავთო, მე შენ გიჩივი ვარ. ნახე, ჩხვიმიანებს რომელსაც ვაგინებ და ქალს საერთოდ რო არ ვიცნობ და ჩემ ცხოვრებაში რო არ მყავს ნანახი სვეტლანა ჩხვიმიანი და არც ერთი ის გოგო. ყველამ სოლიდარობა როგორც ქალს და როგორც ადამიანს, მიუხედავად იმისა, მე რამდენს მაბულინგებ და ისინი წარმომიდგენია რა დღეში გეყოლებათ და იმების ოჯახის წევრები რა დღეში გყავთ. მე თქვენ მადლობას გიხდით და მე მთელ სვანეთს გიხდით იმის გამო ბოდიშს, რომ საერთოდ ჩემი პირიდან მახვში სიტყვა ამოვიდა და ჩემი პირიდან სვანეთზე ეს სიტყვა გავაჟღერე. ჩვენ არ გვყავს ნოდარიშერებს მახვში, ამას არ ქვია მახვში, ეს მახვშები ასეთები არ იყო. მახვში იყო ბაბუა ჩემი. ასტემირ ვიბლიანი და მთელმა სვანეთმა იცის ასტემირ ვიბლიანი რა მახვშიც იყო. მაგ იცის მთელმა სვანეთმა დღეს და იმედია ყველა ის დიდებული სვანი, ჭკვიანი სვანი ყველა მიხვდება დღეს, თუ რამხელა შეურაცხყოფა მიაყენე ჩვენ სვანურ კულტურას და წესს და კანონს თქვენ მაგით ბაბუა რასაც თაყვანს სცემდა, ისიც ფეხქვეშ გაითელეთ. სვანური არც ერთი სვანი ეხლა ამას ვერ წარმოიდგენდა, რომ ნოდარი შერები ასე ბინძურად ხატებს შიგნით გამოიყენებდნენ, ასე ყველა კანონის დარღვევით, რაც საერთოდ სვანურ კანონებში საერთოდ არ წერია თურმე. ძალიან ბევრს ვკითხულობ ამ სვანურზე და დღეს ზუსტად ამ სვანური კანონების მიმსდევარ კაცთან მაჩხუბა ბაბუა ჩემის ხნის კაცს და იმაზე მეტი ბაბუა ჩემის ხნის კი არა, დედა ჩემის ხნის კაცს ვეჩხუბე. ხმა მაღლა ველაპარაკე. ხო და იმანაც აუწია ტონს და იმ აწეულმა ტონმა მიმახვედრა თუ რამხელა შეურაცხყოფა მიაყენეთ ნოდარი შერებმა თქვენი სვანური დავის წამოწყებით, მერე თქვენი პირიდანვე ის გააკეთეთ, რომ ეს სვანეთს შევეხე და მთელი სვანეთი გადამამტერეთ, რომ ეს სვანური ის ვაფრიალე, ეხლაც თქვენ წისქვილზე წყალს ვასხამ, რომ მთელ საქართველოს დახმარებით, ეს იმას ვიზამ, არასოდეს არ ვიზამ. მაგი მაინტერესებდა, აბა რა მომივიდოდა თავში სწორი და გამართული და პირველი რაც იყო, როგორც კი გავიღვიძე, იმ წუთას იმ ადამიანთან დამაკავშირა, ვინც ჩამახედებდა და მაჩხუბა. რო ვერ ვიგებდი, ხმა რო აუწიე, რო აუწია იმანაც ტონი, მაშინ მივხვდი თუ რამხელა შეურაცხყოფა მიაყენეთ ნოდარი შერებმა სვანურ კანონს, როგორ დაარღვიეთ და როგორი ცუდი ფორმით მე გამოვიტანე საქართველოსთან.